ან საჯარო სკოლის მოსწავლეები და მასწავლებლები ლაბორატორიების პრობლემას უჩივიან. მათი თქმით, ქიმიისა და ფიზიკის ლაბორატორიებს შესაბამის ინვენტარი არ აქვს, რაც დების ჩატარებაში უშლით ხელს. ქიმიის გაკვეთილის ჩატარება გვიწევს შესაბამისად საკლასო ოთახებში, იქიდან გამომდინარე, რომ არ გვაქვს საჭირო ინვენტარი იმისთვის, ქიმიის ლაბორატორია მოვაწყოთ, ჩავატაროთ ცდები და ბავშვებს წიგნებში აღნიშნული ცდები გადავცეთ, ანუ პრაქტიკულად გავაკეთებინოთ. ქიმიის ლაბორატორია არის ძალიან მნიშვნელოვანი, არამარტო ჩვენი განვითარებისთვის, არამედ იმ ბავშვებისთვისაც, ვინც ქიმიას შეისწავლის. ლაბორატორიების გარდა ამ სკოლაში მოსაწესრიგებელია კაბინეტები. რა თქმა უნდა, სასწავლო პროცესის ნორმალური მიმდინარეობისათვის საჭიროა კარგი კაბინეტი და კლასები. გაკვეთილები ტარდებოდეს კაბინეტში, კაბინეტური სისტემა უნდა იყოს. გვაქვს ბიოლოგიის კაბინეტი, პლაკატებია ნორმალური, მაგრამ არა გვაქვს მიკროსკოპი, არა გვაქვს სხვა თვალსაჩინოებები. არ გააჩნია ფიზიკის, ქიმიის და ბიოლოგიის კაბინეტები. თუ იქნება სკოლაში ეს კაბინეტები შექმნილი და დასაქმებული იქნებიან ამ ლაბორატორიებში სასამართლის პირები, მოსწავლეებს უფლება ექნებათ გაიღრმავონ მათი ცოდნა და უფრო კარგად აითვისონ ესა თუ ის საგანი და შეიყვანონ იგი. ანი საჯარო სკოლის დირექტორი, რომელიც სკოლაში ერთი თვის წინ დაენიშნა, ამბობს, რომ ამ პრობლემების შესახებ იცის და ეცდება მოაწესრიგოს. ამ შემთხვევაში ყურადღებას გავამახვილე ფიზიკისა და ქიმიის კაბინეტებზე, რადგან მოსწავლეთა უმრავლესობა სწორედ ეს მიაჩნია მთავარ პრობლემად. ვეცდები, რომ სკოლის ბიუჯეტიდან გამომდინარე, გარკვეულწილად რამდენადაც გაწოდება ბიუჯეტი, შევიძინო ეს რესურსები, თუმცა იმედი მაქვს, რომ განათლების სამინისტრო დაგვეხმარება ამ საკითხში.